გადაცემა, რომელიც ძალიან ფართოდ შეეხება ყველა იმ პრობლემას, რომელიც ჩვენ ქვეყანას, ჩვენს ხალხს, ჩვენს მოქალაქეებს აწუხებს. ყოველ კვირას 20 საათზე ერთი ადამიანის უფლების დარღვევაც კი აბსოლუტურად აუფასურებს თუნდაც 100,000 ადამიანის უფლების დაცვას. ტელეკომპანია ქართული არხის პირდაპირ ეთერში. როგორ მოვედით ამ დასალურგილებულებებამდე? შეუძლია კი საქართველოს დამოუკიდებლად იარსე. უყურეთ ნანა კაკაბაძის საავტორო გადაცემას. გამოყოფის თავისუფლება არ არის აბსოლუტური უფლება. და ის შეიძლება შეიძლება თუ სამთავრობა ეროვნულ სისტემას. ჩვენი უფლებები. ყოველთვის საზოგადოებაში როლი ერთ-ერთი ოპერატეს იყო, რა თქმა უნდა, ახალგაზრდების. მოგესალმებით, თქვენ უყურებთ გადაცემას ჩვენი უფლებები. დღეს ჩვენი გადაცემის მთავარი თემა იქნება ბოლო დროინდელი ძალიან აქტუალური და საინტერესო მოვლენა, ეს იყო ალი კოელისაშვილის განცხადება. ჩვენ ამ განცხადებას და ამ მოვლენებს შევაფასებთ სტუმართან ერთად, ნატო ხოხიაშვილთან ერთად, რომელიც წარმოადგენს არასამთავრობო ორგანიზაციას ახალი საქართველოს დემოკრატიული ახალი თაობა დემოკრატიული საქართველოსთვის. მოგესალმები ნატო, ძალიან დიდი მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის. დიდი მოთხმა გამოიწვია ალი კოელისაშვილის განცხადება. იმასთან დაკავშირებით, რომ თურმე წელიწადნახევრის წინ, მაშინ როდესაც ის იყო შეწყალების კომისიის თავმჯდომარე, მასზე ხორციელდებოდა ზეწოლა და ის აკონკრეტებდა, ასახელებდა კონკრეტულ ფაქტს თანხის აღების, ის ამბობდა, რომ თავდაპირველად ამბობდა, რომ მე ვიცი ადამიანი, რომელსაც 200,000 აქვს აღებული და 1,000,000 კიდევ ელოდება ასაღებად გარკვეული შეწყალების ფონზეო, ხოლო შემდეგ ეს ცოტა სწორა ეს განცხადება და თქვა, რომ მე მითხრა ადამიანმაო, რომ ასეთი ადამიანი იცნობს ასეთ ადამიანს, რომელსაც 200,000 აქვს აღებული და 1,000,000 კიდევ ელოდებაო. ყოველ შემთხვევაში, ერთ შემთხვევაში და მეორე შემთხვევაში სახელზე არის ის, რომ ინფორმაცია იყო საკმაოდ მძიმე. ეს ინფორმაცია შეიცავდა სისხლის სამართლის ნიშნებს და მიუყვეთ ახლა თანმიმდევრობას. წელიწადნახევრის წინ მომხდარ ფაქტთან დაკავშირებით იყო სრული დუმილი. ალი კოელისაშვილმა თქვა, აი სწორ რამოდენიმე 6-7 დღის წინ, როდესაც მან ეს განცხადება გააკეთა, რომ ეს განცხადებაო მე მას მერე ჩავთვალე საჭიროთ, რომ გამეკეთებინაო, როდესაცო პატრიარქმა გააკეთა განცხადება, იმასთან დაკავშირებით, რომ ნეტავ მეც მქონდა შეწყალების უფლებაო, ეს ჩვენ ყველა კარგად ვიცით რა საკითხსაც უკავშირდებოდა. თეატრში უწმინდესი და უნეტარესი იყო მიწვეული, სადაც პატიმრები სმიერ დადგმული სპექტაკლი მიმდინარეობდა. ამ სპექტაკლში ქალბატონები, პატიმარი ქალბატონები მონაწილეობდნენ და მართლა ძალიან ამაღელვებელი იყო ეს სპექტაკლი. მეც ვიყავი ამ დღეს ამ დარბაზში და პატრიარქს, ისევე როგორც ძალიან ბევრ ადამიანს, შეიძლება აბსოლუტურ უმრავლესობას ადამიანებისას, ვინც იმ დარბაზში იმყოფებოდა და შენც იყავი, ნატო, მაშინ გაუჩნდა სურვილი, რომ ეთქვათ, რომ ნეტავი მართლაც ეს ადამიანები ყოფილიყვნენ გათავისუფლებული. სამწუხაროდ ეს განცხადება პატრიარქის სხვადასხვანაირად გაიგეს პოლიტიკოსებმა. თუ ყოველ შემთხვევაში შეიძლება არ გაიგეს, მაგრამ სხვადასხვანაირად გამოიყენეს ეს განცხადება. და ალი კოელისაშვილმაც თქვა, რომ თურმე ეს განცხადება გახდა შემდგომ საფუძველი იმისა, რომ ალი კოელისაშვილს გაეკეთებინა ის განცხადება, რაც მან გააკეთა ზეწოლებთან დაკავშირებით. და მან განმარტა, რომ პატრიარქის ამ განცხადების მერეო აფუთფუთდნენ, ამოძრავდნენ ის პოლიტიკოსებიო, რომლებიცო სწორედო ჩემ დროს ახდენდნენ ხოლმეო, მსგავს არაჯანსაღ ინტერესი იჩენდნენ შეწყალების მიმართ და ამან გამიჩინაო ეჭვი და ამის გამო მე გამოვედი და ღიად განვაცხადე ამის შესახებ. ნატო, პირველი კითხვა, რაც ამასთან დაკავშირებით გამიჩნდა, ჯერ საერთოდ რა იყო ეს განცხადება? იმიტომ რომ რაც არ უნდა ეთქვა ალი კოელისაშვილს, რომ ეს იყო პატრიარქის გამოგაკეთებული თუ სხვა მიზეზით, ეს იყო მაინც გამაოგნებელი, რომ ასეთი მძიმე სისხლის სამართლის დანაშაულის შემცველი ინფორმაცია იყო დაფარული წელიწადნახევრის განმავლობაში. შემდგომ ის, რომ გამოირკვა, რომ ალი კოელისაშვილს ეს განცხადება არ ჰქონდა ოფიციალურად გაკეთებული არც პროკურატურაში, არ ჰქონდა დაწერილი ამის შესახებ, არც არც ერთ ორგანოში და
სწორედ მან თქვა, რომ მე განცხადება არ ჩავთვალე მისგან შეწონილათო და ამის შესახებ მოუყევიო, როგორც პრეზიდენტსო, ისე თინახე დაშელს და თოუსუფაშვილსო, ჩავაყენე საქმის კურსშიო და შემდგომ ამ სამი ადამიანიდან ორმა უარყო. Და თოუსუფაშვილმა და თინახე დაშელმა ჩვენ მათ უარყეს ამ ინფორმაციის. ესე იგი, ქონა და ამ თემაზე ალიკო ელისაშვილთან საუბარი. Და დარჩა ერთადერთი ადამიანი, საქართველოს პრეზიდენტი, რომელსაც არ გაუკეთებია უარყოფა, საჯარო უარყოფა, თუმცა ალბათ გამოძიებას ის მიცემს ჩვენებას და იქ იქნება ალბათ მისი პოზიცია ამასთან დაკავშირებით, მაგრამ მე ვფიქრობ, რომ ქვეყნის პირველი პირი იყო ვალდებული საზოგადოებისთვისაც ეცნობებინა და ეთქვა თუ მართლა შედგა თუ არა ეს საუბარი ალიკო ელისაშვილსა და მას შორის. Როგორ ფიქრობ, რა შეიძლება მომხდარიყო, თქვათ, რომ პატრიარქს არ გაეკეთებინა ეს განცხადება. ამ შემთხვევაში ეს უმძიმესი დანაშაული დაფარული იქნებოდა, არ გამჟღავნდებოდა, ალიკო ელისაშვილი ამას სიცოცხლის ბოლომდე შეინარჩუნებდა ამ, ეს თქვათ, ინფორმაციას და არ გათქვავდა ამას თუ ან პრეზიდენტი რას ფიქრობდა. კარგი, ალიკო ელისაშვილმა თქვათ პატრიარქის განცხადების საფუძველზე გააკეთა ეს და ალიკო ელისაშვილს რო არ გააკეთებინა ეს განცხადება, პრეზიდენტი რას ფიქრობდა ამასთან დაკავშირებით, თუ მას ჰქონდა ეს ინფორმაცია? კიდევ ვიმეორებ, მას უარყოფა არ გაუკეთებია, არა? და ეს იმდენად სერიოზული თემაა და იმდენად მნიშვნელოვანი თემაა, რომ თუ არ უსაუბრი ამასთან დაკავშირებით ალიკო ელისაშვილს, პრეზიდენტი რატო დუმს და რატო არ იძახის, ისევე როგორც პარლამენტის თავმჯდომარემ განაცხადა და თავდაცვის მინისტრმა, რომ მასთან ასეთი საუბარი არ შემდგარა. რასთან გვაქვს საქმე? რა მოხდა? როგორ ფიქრობთ, რა იყო ეს? ანუ თქვა და ამოვაივიღოთ, არ უთქვია არაფერი მას საქართველოს პატრიარქს. ეს ინფორმაცია ჩნდებოდა, რჩებოდა დაფარული. რამდენად საფუძვლიანი და სერიოზულად შეიძლება განვიხილოთ ეს ინფორმაცია აი ამ ფონზე, რასაც თვითონ ალიკო ელისაშვილი საუბრობს? შოკის მომგვრელი იყო, ნამდვილად უფლებადამცველებისთვის მეტუმეტეს, მიმარა სამთავრობო ორგანიზაციებისთვის, ვინც უფლებების დაცვას ამხორციელებს, მათთვის იყო პირველ რიგში ეს შოკის მომგვრელი, როდესაც გამოდის შეწყალების კომისიის ყოფილი ხელმძღვანელი და ამბობს ასეთ ფაქტს, რომ როდესაც იყო შეწყალების კომისიის ხელმძღვანელი, მას ახდენდნენ ზეწოლას, თუმცა ამ ზეწოლის ფაქტზე, რაც მე შემდეგ გამოირკვა, მას მარტო ნასაუბრები ჰქონდა საქართველოს პრეზიდენტთან, თავდაცვის მინისტრთან და პარლამენტის თავმჯდომარესთან. და არცერთმა კომისიის წევრმა არ იცოდა ამის შესახებ, თუმცა მომდევნო ხელმძღვანელიც აძლევს დღეს ჩვენებას, სავარაუდოდ ისიც იყო ზეწოლის ქვეშ, ასე გამოდის მისგან, თუმცა რა ჩვენებას აძლევს და იცოდა თუ არა ალიკო ელისაშვილის შესახებ, ჩვენ ამის შესახებ ჯერ არ ვიცით და გამოძიების მასალებს ვერ ვნახავთ. ფაქტია, რომ პატრიარქის მიერ ემოციურ ფონზე ნათქვამმა სიტყვებმა საკმაოდ დიდი მითქმა-მოთქმა გამოიწვია. როგორც აღნიშნეთ, იმ დარბაზში ალბათ პატრიარქს და ერის მამას კი არა ძალიან ბევრ გაგუჩნდა იმის სურვილი, რომ ის რვა ქალი, რომელიც სპექტაკლში მონაწილეობდა და ის 80 პატიმარი, რომელიც სპექტაკლს ესწრებოდა, ნამდვილად დარბაზიდან ყოფილიყო გათავისუფლებული. და პატრიარქმაც ამის ფონზე თქვა, მაგრამ ამან გამოიწვია რა? ამის შემდგომ მოხდა ის, რომ პრემიერ-მინისტრი ერთ განცხადებას აკეთებს, პარლამენტის წევრები, მინისტრი სხვადასხვა განცხადებები გამოიწვია და ამას მოყვა აჟიოტაჟი. და რასაც საბოლოო წერტილი დაუსვა ალიკო ელისაშვილის განცხადებამ ამ ფაქტთან დაკავშირებით, რომ მას ახდენდნენ ზეწოლას. რომ არ ყოფილიყო, აი ის მის შეკითხვაა, რომ დღემ წელიწად ნახევარი გავიდა, როდესაც დანაშაული ხდება, ამას დაფიქსირდა დანაშაულის ფაქტი, საგამოძიებო უწყებები იწყებენ რეაგირებას, ხომ, ამის შესახებ. ბატონი ალეკო ამბობს, რომ მან უთხრა ამის შესახებ მათ შორის პროკურორს, მთავარ პროკურორს და პროკურორის მოადგილეს. თუ მათ ეს ფაქტი იცოდეს, ყოველ შემთხვევაში შემდეგ უარყო ერთ-ერთმა პროკურორის მოადგილემ, რომ მან ამ ფაქტის შესახებ არ იცოდა. თუ ეს ნამდვილად იყო ცნობილი პროკურატურისთვის და მათაც ამ გამოძიებაზე თავი შეიკავეს, ეს მათი მხრივაც დანაშაულია, თუმცა დღემდე ამას ვერ ვადასტურებ, რომ ალიკო ელისაშვილს ნამდვილად ჰქონდა მიმართული პროკურატურისთვის. და კიდე ერთი
ვიტყვინატო თვითონ სულ რაღაც რუსთავიოთან და გუშინი იყო ალიკო ესაშვილი და თქვა რომ დათო უსუფაშვილსო მე ეს ინფორმაცია დათოსო შეიძლება მართლაც არ ახსოვდა უსუფაშვილსო ესო იმიტომ რომ ქორწილშიო ნახეო დათო იქ ერთმანეთ შეხვდა იქ მოუყევიო ანუ ეს ალიკო ელისაშვილი სერიოზულ თემად რომ ჩემთვის მაგალითად როგორც უფლებადამცველისთვის ის რომ შეწყალების კომისიის თავმჯდომარეზე ვიღაც ახდენს ეწოლას რომ პატიმარი გამოუშვას თან კორუფციული გარიგებით, ეს ნამდვილად არის შოკის მომგვრელი და მე მაშინ რეაგირებას გავაკეთებდი ალეკოს თუკი წელიწადნახევრის შემდეგ გამოდის ალეკო ელისაშვილი ტელევიზიით აცხადებს ამას, წელიწადნახევრის წინ მას რა აკავებდა რომ ეს ტელევიზიით ეთქვა. ეს ერთი. მეორეც თუკი მან თუნდაც ერთ კვირაში, ერთ თვეში შეატყო რომ საგამოძიებო უწყებები მის ფაქტთან დაკავშირებით არ იწყებდნენ გამოძიებას, არ მოხდა მისი დაკითხვა. მიემართა წერილობით საგამოძიებო დღეს დოკუმენტალურად გვექნებოდა დადასტურებული ის საგამოძიებო უწყებას მან მიმართა ნამდვილად და ამაზე საგამოძიებო უწყებებმა თავი შეიკავა, გამოძიება არ დაიწყო და ნუ ნამდვილად ჰქონდა თუ არა კორუფციულ გარიგებასთან საქმე ეს კიდე მეორე მხარეა, მაგრამ ერთი დანაშაული ისიც დამტკიცდებოდა რომ პროკურატურამ ვიღაცას დააფარა ხელი. დღეს მე მაგალითად საკმაოდ გაურკვეველ მდგომარეობაში ვარ იმ სამი ადამიანთან, ვინც ბატონ მალიკომ დაასახელა პრეზიდენტი დღემდე განცხადებას არ აკეთებს, როგორც აღნიშნეთ, და ნამდვილად მაინტერესებს პრეზიდენტის აზრი ამასთან დაკავშირებით, იმიტომ რომ პრეზიდენტი არის ის ადამიანი, რომელიც უშუალოდ მონაწილეობს შეწყალებაში და ის აწერს უშუალოდ ხელს ამ შეწყალების სიებს, მისი პრეროგატივა არის ეს, რომელსაც ახორციელებს კონსტიტუციურად. ამ თემასთან დაკავშირებით პრეზიდენტს, პარლამენტის თავმჯდომარეს და თავდაცვის მინისტრის მინისტრამდეც უნდა გაეკეთებინა განცხადება. როგორც კი ეს გახდა ცნობილი საზოგადოებისთვის, მაშინვე უნდა გაეკეთებია ამ ფაქტთან დაკავშირებით. თუმცა პრეზიდენტი რატომღაც თავს იკავებს. შეიძლება ესეთი ვარიანტი განვიხილოთ, რომ პრეზიდენტი იმდენად დაშინებული იყო ასეთი ზეწოლით, ისეთი შეშინებული იყო პრეზიდენტი, რომ იყო მართალია ეს ზეწოლები იყო, მან ეს იცოდა, მაგრამ არსებობდა სერიოზული შიშის ფაქტორი და ის ვერ ბედავდა ამის გამხელას და მე მიუხედავად იმისა, რომ მან იცოდა, რომ დანაშაულის დაფარვა იყო სისხლის სამართლის დანაშაული, არსებობდა კიდე უფრო დიდი შიში მის უკან, ვთქვათ, ისეთი ზეწოლა იყო და ის ამას ვერ ამბობდა. ესეთი ვარიანტის განხილვა თუ არის შესაძლებელი? ვერანაირად ვერ დაუშვებ იმას, რომ ვინც არ უნდა ყოფილიყო ამ კორუფციულ სქემაში ჩართული, დაუშვათ, რომ ეს იყო კორუფციული სქემა და კორუფციული გარიგებები ხდებოდა შეწყალებებთან დაკავშირებით. ვინც არ უნდა ყოფილიყო, მე ვერანაირად ვერ დავიჯერებ იმას, რომ ის იყო პრეზიდენტზე მაღალი ადამიანი ვინმე, ან გავლენიანი, რომ პრეზიდენტს მისი ასე შეშინებოდა. დღეს ალბათ ყველაზე გავლენიანი ადამიანი საქართველოში ვიგურცხოთ ბიძინა ივანიშვილი, თუ ამ დონეზე ხდებოდა რაიმე, მაგრამ ბიძინა ივანიშვილისთვის რო არ ეშინია პრეზიდენტს, ამაში ძალიან ბევრჯერ დავწმუნდით ჩვენ. აბა რითი აიხსნება ის რეალობა, რაც დღეს ჩვენ გვაქვს? იქნება, მე ვფიქრობ ჩემის აზრით, რომ რატომღაც ალბათ მოახლოებულ არჩევნებსაც უკავშირდება ეს, იმიტომ რომ ყოველ დღე ვხედავთ, რომ შეიძლება არჩევნები გამოცხადებული არ არის, მაგრამ წინა საარჩევნო კამპანია უკვე დაწყებულია. რაღაც გადაჯგუფებები ხდება ალბათ კიდევ პოლიტიკურ სპექტრში, ვიღაცას სადღაც უნდა მოხვედრა. და რუსი რაღაც ეს პოლიტიკური ძალების სავაჭრო თემას უფრო მგონია ვიდრე. თუ აი ამ სქემას გავყვებით, ნატო რასაც შენ ამბობ, რომ ვთქვათ, იქნება ახალი პოლიტიკური ცენტრი, პრეზიდენტი, ალიკო ელისაშვილი, რომელიც უკვე გამოიკვეთა ძალიან კაფიოთ, მასთან ესე ვთქვათ რაღაც თანხვეთ პოზიციებში არის ელისო ჩაფიძე, რასაც ხა გამოსვლებში მე ვაყურებ, ელისო ჩაფიძე კი არა, ელისო კილაძე და კიდე რაღაცა წრე, რომელიც ვთქვათ პრეზიდენტის ირგვლივ არის. ესენი ხوار ცდილობენ და ხوار მიდიან იმისკენ, რომ შეიქმნას არჩევნების წინ ახალი პოლიტიკური ცენტრი, რომელსაც უნდა ქონდეს რაღაც ხელშეუხებელის, გაურყვნელის, ესე იგი სუფთა ძალის იმიჯი განსხვავებული ყველა დანარჩენი პოლიტიკური ძალისგან, ანუ ზე პოლიტიკური ძალა, რომელიც ყველაზე უფრო სუფთა, ყველაზე უფრო კარგია, ყველაზე უფრო სახალხოა და აი ალიკო ამიტომ ხوار მოგვევლინა ამ განცხადებით. ახლა მე
არ მინდა ვთქვათ იგივე ალიკოს რაიმე დავწამო ან ბრალი დავდო რაიმეში, მაგრამ ძალიან ძნელია დაიჯერო ადამიანმა, მით უმეტეს ადამიანს, რომელსაც რაღაცა შეხება მაინც გაქვს იურისპრუდენციასთან, რომ ალიკო ილისაშვილმა არ იცოდა სისხლის სამართლის კოდექსი, არ იცოდა 101 მუხლი, რომელიც პირდაპირ ეუბნება ადამიანს, თუ როგორ უნდა მოხდეს ინფორმაციის მიტანა სათანადო ორგანოებამდე, რომ სამი ფორმა არსებობს ინფორმაციის მიტანისა. ეს არის ზეპირი განცხადება, ეს არის წერილობითი განცხადება, ეს არის თხრობა მოყოლა ინფორმაციის, როგორც ალიკომ თქვა, მაგრამ ამ მოყოლის შემდგომ დგება ოქმი შენსა და გამომძიებელ შორის და შენ აწერ ხელს ამ ოქმს, რომ შენ ეს მოუყევი მას და ამასთან დაკავშირებით უკვე ხდება საქმის წარმოება. მაგრამ თვითონ ალიკო ელისაშვილის მისვლა მთავარ პროკურორთან და არა საგამ რომელიმე გამომძიებელთან, პროკურორთან, თავისთავად მთავარი პროკურორთან მისვლა და მთავარი პროკურორის მოადგილესთან მისვლა რას ნიშნავდა? მთავარი პროკურორი ხო ჩვენებას ვერ ჩამოართმევდა ალიკო ელისაშვილს? მთავარი პროკურორი ხო ის ადამიანია, რომელსაც მხოლოდ და მხოლოდ შეეძლო გადაემისამართებინა ალიკო ელისაშვილი და ეთქვა, რომ წადი ამ ადამ ადგილას, ამ ადამ პროკურორთან და იქ მიიტანა ეს ინფორმაცია, იმიტომ რომ მთავარი პროკურორი მისგან ჩვენებას ხო არ აიღებდა. მიზანი რა იყო თავისთავად ალიკო ელისაშვილის მთავარ პროკურორთან მისვლისა და ამ ინფორმაციის მოყოლისა? გაუგებარია. ანუ ფაქტი სახეზეა, რომ დღეს ყოფილი მთავარი პროკურორი, მისი მოადგილე, ორივე უარყოფს და დღეს ალიკო ელისაშვილს არ გააჩნია მტკიცებულება იმისი, რომ მან არანაირი მტკიცებულება არ გააჩნია იმისი, რომ მან ეს ინფორმაცია მიიტანა პროკურატურამდე. პარლამენტის თავმჯდომარე, რომელსაც თურმე ქორწილში გასაუბრები ამ თემის შესახებ, რომელიც თავისთავად ძალიან არასერიოზულად გამოიყურება, ხო, ქორწილი რა ადგილია იმისთვის, რომ ასეთი ინფორმაცია მიაწოდო ადამიანს თანამდებობის პირს? ალიკო ელისაშვილი, სადაც მთავარ პროკურორს ხდებოდა ასე ვთქვათ დაუბრკოლებლად და მის მოადგილეს, მას არც პარლამენტის თავმჯდომარესთან შეხვედრა გაუჭირდებოდა, რაღა ქორწილი აირჩია ვთქვათ ასეთი ამბის მოსაყოლად და არა სპეციალურად ამისთვის დანიშნული შეხვედრა, სადაც ის ამასთან დაკავშირებით მოუყვებოდა პარლამენტის თავმჯდომარეს. თუმცა კიდევ ვიმეორებ, რომ პარლამენტის თავმჯდომარესაც არც ის არის პიროვნება, რომელსაც შეეძლო ამაზე ჩვენების ჩამორთმევა და პარლამენტის თავმჯდომარესაც ალბათ ექნებოდა მხედველობაში, რომ ალიკო ელისაშვილი ის პიროვნება იყო, მას ის თანამდებობა, ის ვთქვათ საპასუხისგებლო პოსტი ეკავა, რომლის მიხედვითაც მას უნდა სწოდნო და როგორ უნდა მიეწოდოს ინფორმაცია იმისათვის, რომ მოხდეს შემდგომი რეაგირება. ანუ მთლიანად ეს ასე ვთქვათ ვერსია, რომელიც ალიკო ელისაშვილმა თქვა, ძალიან ბუნდოვანია, ეჭქვეშა ყენებს ამ საკითხის ნამდვილობას, თუმცა მე იმას კი არ გამოვრიცხავ, რომ ვთქვათ არ შეიძლება ხდებოდეს კორუფცია შეწყალებაში ან ნებისმიერი მიმართულებით. კორუფცია შესაძლებელია ხდებოდეს, მაგრამ თუ ეს ხდება და თუ შენ ამაზე აცხადებ, შენ უნდა გქონდეს ელემენტარული მტკიცებულება მაინც, რომლის მიხედვითაც შეგიძლია ასეთ თემებზე ისაუბრო. დღესდღეობით მე ამ მტკიცებულებებს ვერ ხედავ და ის თანხებიც, რომელიც იყო დასახელებული ალიკო ელისაშვილის მიერ, შენ ნატო, შენ გაქვს შეხება ციხებთან, პატიმრებთან, გეგულება დღეს საქართველოში ისეთი პატიმარი, ან თუნდაც რამოდენიმე წლის წინ გეგულება ისეთი პატიმარი, რომელშიდაც ვინმე დედამიწის ზურგზე საქართველოში შეძლებდა გადაეხადა $200,000 და კიდე მილიონ ნახევრის გადახდეს. ესეთი ადამიანები ხო ძალიან ცოტა არიან ჩვენს ქვეყანაში და თითზე ჩამოსაცულად შეგვიძლია ვთქვათ, ეს ვინ შეიძლება ყოფილიყო. ვინ იყო ისეთი ადამიანი ციხეში, ვისთვისაც შესაძლებელი იყო ამ ხელა თანხის გადახდა? ანუ ძალიან ბევრი კითხვის ნიშნებია ამ განცხადებასთან დაკავშირებით. ძალიან ბევრი კითხვის ნიშნებია. ანუ სად იყო წელიწადნახევრის წინ ალიკო ელისაშვილი? თუ მისცა პრეზიდენტს ინფორმაცია, რატომ არ იძახის პრეზიდენტი ამის შესახებ? ან პრეზიდენტმა რატო არ მოახდინა რეაგირება? ის რომ რასაც ალიკო ელისაშვილი იძახის, რომ შიკრიკი გაუგზავნია პრეზიდენტს იმიდან თავისი ოფისიდან პროკურატურაში, ეს კიდევ უფრო რაღაც არადამაჯერებელს ხდის, ეს არ
არის შუა საუკუნეები, რომ ფეხით ცხენით ან ვირით აგზავნიდეს ადამიანს ერთი ადგილიდან მეორე, რომ წაიღოს ინფორმაცია. ეს თავისთავად აბსურდია დღეს 21 საუკუნეში, ანუ პრეზიდენტსაც მოუწევს ალბათ იმის განმარტება, რა შუაში იყო ვიღაცის გაგზავნა და არაწერილობით ინფორმაციის გაგზავნა იმ სათანადო ორგანოებში და შემდგომ, კარგი, ეს მოხდა წელიწადნახევრის წინ. პრეზიდენტმა გაგზავნა იქ შიკრიკი თუ ალიკო ელისაშვილი იყო იქ მისული და მიიტანა პროკურატურაში ეს ამბავი თუ არ მიიტანა. წელიწადნახევრის განმავლობაში რომ არაფერი რეაგირება არ მოხდა არც პრეზიდენტის გაგზავნილ კაცზე, არც ალიკო ელისაშვილზე, რომელიც თვითონ ესაუბრა როგორც იძახის თავარ იმდროინდელ თავარ პროკურორსა და მოადგილეს, არაფერი რეაგირება რო არ მოხდა. წელიწადნახევარი პატრიარქის განცხადებას ელოდებოდა ალიკო ელისაშვილი. ჩემთვის მაგალითად, დღევანდელ პოლიტიკურ სპექტრში პრეზიდენტი და პრეზიდენტის გარემოც არის ერთადერთი ერთ-ერთი კვალიფიციური გუნდი, რომელიც დღეს ქართულ პოლიტიკაში არის. მე ვთვლი, რომ დღემდე პრეზიდენტს თავის გადაწყვეტილებებში არსად შეცდომა არ დაუშვია. აი, იყო კრიტიკა ვეტოზე, რაღაც კანონებთან დაკავშირებით, მაგრამ მე ვთვლი, რომ არსად შეცდომა არ დაუშვა. აი, დღეს მაგალითად ვხედავ, რომ აი ალეკ ველისაშვილის განცხადების შემდეგ პრეზიდენტის გუნდი შეცდომას უშვებს, როცა მაშინვე არ გააკეთა განცხადება. მე ვერ დავიჯერებ, რომ პრეზიდენტის, ნუ თუნდაც ბატონ გიორგი მარგველაშვილმა არ იცოდეს ის, როგორ და რა ფორმით უნდა მიმართოს პროკურატურას დანაშაულის ფაქტთან არსებობს, მაგრამ დაუშვათ თქვათ, რომ ის არ არის იურისტი და არ იცოდა ზუსტად როგორ უნდა მიემართა, მაგრამ პრეზიდენტს ყავს საკმაოდ კვალიფიციური იურისტები გუნდში და მათ შეეძლოთ შესაბამისი რჩევადარიგება მიეცათ. იქ იგივე კახა კოჟორიძე იქ არის. ეს იმდენად შოკის მომგვრელი ფაქტია, რომ მილიონ ნახევარი. თუმცა აი მართლა ვიტყვი იმას, რომ დღეს ქართულ ციხეში, დღეს კი არა, თუნდაც წელიწადნახევრის წინ ქართულ ციხეში ნამდვილად არ მეგულება ადამიანი, რომელიც გათავისუფლებაში წელიწადნახევარს იხდიდეს და მილიონ ნახევარს. ხო, მილიონ ნახევარს იხდიდეს გათავისუფლებაში და წინასწარ 200,000, შემდეგ მილიონ ნახევარს ნამდვილად არ მეგულება. თუნდაც დაუშვათ ის, რომ ვთქვათ, არის სადღაც ასეთი ადამიანი, ნამდვილად ვერ დავიჯერებ ის, რომ ის რომელიმე პარლამენტარს დაუკავშირდა ან რაღაც მაშინ გამოდის, რომ ცოტა უფრო სხვა დონესთან ქონია შეხება და არა ეს რომელიღაცა პარლამენტარი და რომელიღაცა ჩინოვნიკი, ხო, ამათ დონეზე ეს ასეთი ფაქტი ნამდვილად, ასეთი გადაწყვეტილებები ნამდვილად არ იქნებოდა მიღებული. მაშინ ალეკ ველისაშვილმა ისიც დაასახელოს, თუ კი ვინმე სხვა იყო სხვა უფრო მაღალი ჩინოსანი იყო ამ საქმეში ჩარეული. თუმცა იმდენად განსხვავებულ განცხადებებს აკეთებს, მე ძალიან დიდ პატივს ვცემ ალეკოს, ის იყო შეწყალების კომისიის ხელმძღვანელი და აი ადრე არასამთავრობო სექტორში იყო, მაგრამ ეხლა მინდა ვთქვა, რომ ეს მისი განცხადებები უფრო პოპულისტურ განცხადებებს უფრო გავს, ვიდრე სამართლებრივთან უფრო ახლოს მდგომ განცხადებს, იმიტომ რომ არც ერთი სამართლებრივი ნაბიჯი არ აქვს. ეს ნებისმიერმა ადამიანმა იცის, ვინც არასამთავრობო სექტორში მუშაობს და ამის გამოცდილება აქვს, აი ნებისმიერმა იცის, როგორ და რა ფორმით უნდა მიმართოს შესაძლო დანაშაულის ფაქტის შემდეგ პროკურატურას, სამართალდამცავ ორგანოებს, ან თუნდაც პიარისთვის გამოიყენოს ეს საქმე და როგორ უნდა გააპიაროს, მაგრამ წელიწადნახევრის შემდეგ კი არა. მაშინვე ალეკოს არავინ არ უშლიდა ხელს ამაში, მაშინვე გაეკეთებინა ასეთი განცხადება და მაშინვე თქვა ამ ფაქტის შესახებ. ხო, შეხედა ერთი თვის შემდეგ, რომ არც პარლამენტის თავმჯდომარე, არც პრემიერი, არც თავდაცვის მინისტრი, მაშინ ალბათ თავდაცვის მინისტრი არ იყო, მაგრამ პარლამენტში იყო, პარლამენტის წევრი იყო, არც პროკურატურა და არც ერთი სტრუქტურა არ იბარებდა დაკითხვაზე. აი ეხლა რატომღაც ახლა გახდა და ახლა წამოიწია ეს თემა. პატრიარქისა მადლობა უნდა უთხრათ პატრიარქს, თუ კი ამ კორუფციული სქემის გაშიფვრაში დაგვეხმარება სპორტზე. თუმცა აქვე მინდა აღნიშნო, რომ ნამდვილად არ გამოურიცხავ იმას, სადღაც შეიძლება რაღაც დონეზე ხდებოდეს ასეთი რაღაცა, მაგრამ თვითონ ეს განცხადება საკმაოდ ბუნდოვანია. ხო, ასეთი განცხადება. მე ხომ ატყობინებენ, რომ ჩვენ რეკლამაზე უნდა გავიდეთ და ჩვენ რეკლამის შემდგომ ისევ დაგიბრუნდებით ამავე თემით. ჩვენ დაუბრუნდით პირდაპირ ეთერში, ჩვენი ისე ვთქვათ შეფასების თემა იყო ალიკო ელისაშვილის მიერ გააკეთებული განცხადება ბოლო პერიოდში. ნატო, შენ ძალიან ისეთი საინტერესო რამ თქვი, რომ ეს განცხადება
იყო ხوار იყო გაკეთებული არა იმისთვის რაზედაც დღეს მიდის დისკუსია ეთერებში იყო თუ არა ამ ყოლაფრის უკან კორუფცია ან საერთოდ იყო თუ არა ასეთი სახის ზეწოლები არამედ ეს ხომ არ უკავშირდება ახალი პოლიტიკური ძალის ჩამოყალიბებას ჩვენ ამაზე ვისაუბრებთ უფრო დაწვრილებით მაგრამ ისევ ამ განცხადების ირგვლივ რომ ამოვწუროთ ესე ვთქვათ ყველა ვერსია რომ ეს განცხადება იყო თუ არა მართლა რაღაც ღირებული და საფუძვლიანი ამიტომ ყველაფერი მინდა გავიხსენო რაც ამ განცხადებასთან იყო კავშირში. ალიკო ელისაშვილს, იმიტომ რომ გაემყარებინა თავისი პოზიცია, რომ დიახმე მართლაც საუბრობ კორუფციაზე და რომ იყო ჩვენს ესე ჩემზე ზეწოლა, რომელსაც აბსოლუტურად არც ერთი კომისიის წევრი არ ადასტურებს და არ იძახის, რომ ჩემს მიმართაც იყო ესეთი ზეწოლაო, განსაკუთრებით ალიკო ელისაშვილის დროს, მხოლოდ და მხოლოდ დღეს მას გამოეხმაურა ზვიათქორიძე და ის არის დღეს გამოძიებასთან კავშირში და აძლევს ჩვენებას. ზვიათქორიძე, რომელიც ასევე არის შეწყალების კომისიის თავმჯდომარე და რომელიც ასევე მოიაზრება ისევ და ისევ პრეზიდენტის გუნდში. სხვა ადამიანები, ანუ ნეიტრალური ადამიანები, რომლებიც არიან შეწყალების კომისიაში, ისინი არც ერთი ფაქტიურად არ ადასტურებს იმას, რომ ალიკო ელისაშვილის განიცოდნენ ეს ინფორმაცია, რომ მასზე იყო ზეწოლა, ან რომ მათ ჰქონდათ რაიმე სახის ზეწოლა. ამიტომ ეს კითხვის ნიშნებს ბადებს. ამიტომ ალიკო ელისაშვილმა ამ ფაქტების პარალელურად თქვა ესეთი რაღაცა, რომ აიო, თუნდაც პოლიტპატიმრების სიებშიდაც ხომ იყო ასეთი მითქმა-მოთქმაო კორუფციასთან დაკავშირებითო და ამითი გაამყარა თითქოს და თავისი ნათქვამი ვერსია შეწყალების კომისიასთან დაკავშირებით. მე როგორც ამ კომისიის წევრი, საუბრობ რა თქმა უნდა პოლიტპატიმართა კომისიაზე, მინდა ვთქვა, რომ უკვე 3 წელია ეს გაუთავებელი რიტორიკა მიდის ტელევიზიით. ეს მიდიოდა ნაციონალური მოძრაობის მხრიდან და ამას ჰქონდა თავისი საფუძვლები, რომ მათთვის ეს სასიცოცხლო მნიშვნელობისა იყო და ბუნებრივია ისინი ცდილობდნენ, რომ ეს თემა გაეხადათ, ესე ვთქვათ, ეჭვქვეშ დაეყენებინათ და შეესხათ მისთვის ტალახი და მათი პოზიცია იყო გასაგები, იმიტომ რომ კიდევ ვიმეორებ, ეს იყო ძალიან უმძიმესი მტკიცებულება მათთვის, რომ სისტემას ჰქონდა რეჟიმი, რომ სისტემას ყავდა პოლიტიკური პატიმრები, მაგრამ როდესაც ამას განცხადებას უკვე აკეთებს ალიკო ელისაშვილი, რომელიც არ არის პირდაპირ გაიგივე ბული ნაციონალურ მოძრაობასთან, მას რა თქმა უნდა ბევრი უფრო მეტი ეს ვთქვათ პასუხისგებლობა ეკისრება და თუ იმასაც გავითვალისწინებთ, რომ ამ პოლიტპატიმართა სიაში არიან ადამიანები, რომელიც უშუალოდ ალიკო ელისაშვილის ეთერით დროს იყვნენ დაპატიმრებული კავკასიის ეგრეთ წოდებული კავკასიის საქმეზე, ეს მართმადიდებელი ბიჭები, რომლებიც იყვნენ დაპატიმრებული თავისი რწმენისა და სიყვარულის გამო უფლისადმი, მას ალბათ კიდე უფრო მეტი პასუხი გებლობა უნდა ჰქონოდა, როდესაც ასეთ განცხადებებს აკეთებდა. მე ამ განცხადებებს ყველა ადამიანისგან მივიღებდი, არა მარტო ალიკო ელისაშვილისგან, არამედ თუნდაც ნაციონალური მოძრაობის წარმომადგენლებისგან, ისინი რო თხოვლობდნენ ერთად ერთს, რომ თუ ეს ადამიანები არიან პოლიტპატიმრები, მოდით გადავხედოთ მათ საქმეებს და ვიმსჯელოთ მათი საქმეების მიხედვით. ანუ დღეს ძალიან მარტივია ისაუბრო, რომ კი ამ პოლიტპატიმრების უკან იდგა კორუფცია, მაგრამ როდესაც შენ არც ერთ კონკრეტულ ფაქტს არ ამბობ კორუფციასთან დაკავშირებით, ვერ ამბობ კორუფციასთან დაკავშირებით, იმიტომ რომ მე ხერ მადვარ დაწუნებული, რომ ალბათ ასეთ ფაქტებს იქ ადგილი არ ქონდა, თუ შენ გულწრფელად გაინტერესებს მართლაც რა ხდებოდა პოლიტპატიმრების საქმეებთან დაკავშირებით, უპირველეს ყოვლისა უნდა გაინტერესებდეს რა ხდებოდა მათ საქმეებში და დღეს ჩვენ ალბათ ვიმსჯელებთ ხელისუფლებაზეც, რომელმაც არაფერი გააკეთა იმისათვის, რომ ეს პოლიტპატიმართა საქმეები ყოფილიყო გადახედილი, რომ გადაეხედათ ხელახლა ამ საქმეებისთვის და საზოგადოებისთვის ეჩვენებინათ, იყო თუ არა ამ საქმეებში პოლიტიკური ნიშანი. მე მინდა ასეთივე კითხვით მიმართო ალიკო ელისაშვილს. ალიკოს აინტერესებს თუ არა ის, რომ რა ხდება ამ პოლიტპატიმრების საქმეებში? იყო თუ არა ამ საქმეებში პოლიტიკური ნიშანი და ამ ნიშნის მიხედვით ჰქონდა თუ არა ამ ადამიანებს მიღებული ის სტატუსი? რატომ არც ერთს ეს არ აინტერესებს, რომელიც აყენებს ეჭქვეშ პოლიტპატიმრების სიას? რატომ არც ერთი ხელისუფლებისგან არ მოითხოვს იმას, რომ გადაიხედოს ეს საქმეები, ვნახოთ იყო თუ არა პოლიტიკური მოტივები და რატომ ამ არგუმენტებით არ აპელირებენ? მე მატყობინებენ, რომ ზარია ჩვენს ეთერში და იქნებ აი ამ თემით გავაგრძელოთ ნატო საუბარი. გისმენთ? გამარჯობათ. გამარჯობათ. ვესალმები ტელემაყურებელს, თქვენ რესპონდენტს
რაც შეეხება მე ხალასაც ხედავ აი ეს თქვენ გადაცემაში ხდება ესე იგი ადამიანის აშკარა აშკარა ესე იგი რაღაც საბუთები ფასიფიცირება ეს ალეგორიისას შეეხება რასაც ხედავ ხა ადამიანმა სხვა ძალიან მასაც რომ მტკიცებულებები წარმოადგინა თუ არ წარმოადგინა ყოველ შემთხვევაში ამაზე ქონდა შესაბამის ორგანო შეხა ლაპარაკი ყოველ შემთხვევაში ხა რომ მივიდა და ისედაც ხა გადაცემებში სხვადასხვა გადაცემებში კარგად თქვა ადამიანმა და დაასაბუთა რომ შეტყობინებებიც აქვს არის კიდევ შეთავაზებული ფული სანაცვლოდ იმისა რომ ესე იგი ეს საქმე გაეკეთებინა გაეტანა და აი რა შეიძლება იმას რომ ესე იგი არაფერი არ არსებობს და ამის გამო ხო ამიდან ჩანს ერთი და მე ხა მე საერთოდ არც იმისი ვარ არც რომელიმე პარტიას ეკუთვნი აფერ მაგრამ აქედან აი ჩეულებრივი მოქალაქის პოზიციიდან დანახული ჩანს რომ ხდება ძალიან კონსოლიდირებულად ადამიანის ესე იგი გაწირვა მეტი სხვა აქედან არაფერი არ ჩანს რომ ესე ხელაღებით ლაპარაკობთ რომ ესენი დაამტკიცო თუ არ და პირდაპირ დავიჭერთ ეს იყო ზუსტად აი რასაც ხედავდი წინა თავრობიდან აღებული არის ძალიან კარგად რომ ესე იგი ადამიანის გაწირვა ხდება ძალიან ჩაულებრივად რა ესე იგი ამ ადამიანს არავინ არ დაუბრეკა მოიგონა მივიდა ესე იგი ლაპარაკა თავის კოლეგასთან მოგონილზე მოგონილზე ლაპარაკა პრეზიდენტთან და მოგონილი წავიდა იმასთან გაწვდა ყველა ესენი სხვა ხო ვინც ეს ესე იგი ეს ილუზიებში ესე იგი თავის ილუზიებში გაიყო უკაცრავად გაითიშათ ხო დიახ ნატო კი პასუხობთ ეს ჩვენ აქ არავინ არ ვსაუბრობთ იმაზე რომ ალეკოელისაშვილს ეს უცებ დაესიზმრა და ამის შემდეგ გამოვიდა და განაცხადა ეს ტელევიზიით ამას ნამდვილად არ ვსაუბრობთ მაგრამ ამის იურიდიული მხარე სულ სხვა არის ფაქტი დღეს რაზედაც ვსაუბრობ ეხება წელიწად ნახევრის წინ ჩადენილ დანაშაულს ჩემთვის მაგალითად ეს დანაშაული ნამდვილად საინტერესოა ის ფაქტი რაზედაც ალეკოელისაშვილი საუბრობს და ნამდვილად მოვითხოვ თუ კი ასეთი ფაქტები არსებობდა ამ ფაქტის გამოძიებას იმიტომ რომ ერთხელ და სამუდამოდ უნდა მორჩეს ასეთ თემებზე სპეკულირება და ასეთ თემებზე გამოდებით საუბარი თუმცა ჩემთვის ალეკოელისაშვილიც აი ამ წუთში დამნაშავია რომ წელიწად ნახევრით დაფარა ეს დანაშაული წელიწად ნახევრი თორემ არავინ არ საუბრობს მაგაზე რა რასისულელია რომ ვინმე ალეკოელისაშვილის ან განადგურება უნდა ან ჩაძირვა უნდა სასულაც არ ვსაუბრობთ მაგ თემაზე ჩვენ ალბათ ჩვენმა მსმენელმა ან გვიან ჩართო ტელევიზია ან კარგად ვერ მოусმინა ჩვენს ესე ვთქვათ შინაარს გადაცემისას ჩვენ გვინდა შევაფასოთ ეს ფაქტი შევაფასოთ და ვთქვათ რამდენად ჰქონდა ამ ინფორმაციას იურიდიული საფუძველი ანუ ალიკო ელისაშვილის მიერ გაკეთებული განცხადება რამდენად არის სარწმუნო. ჩვენ თქვით რომ ჩვენთვის პირადად სარწმუნო არ არის, იმიტომ რომ უბრალოდ ეჭვებს ბადებს, იმიტომ რომ ადამიანმა წელიწად ნახევრის განმავლობაში ეს ფაქტი არავის არ გაუმხილა. ყოველ შემთხვევაში გაუმხილა ისეთ ადამიანებს, როგორც ისე იძახის, რომლებსაც არანაირი რეაგირება ამაზე არ გააკეთეს. ალიკო ელისაშვილი ვერ ასახელებს ვერც ერთ ადამიანს, რომელსაც წელიწად ნახევრის განმავლობაში მიაკითხა მაინც და კითხა, რომ აი მე რო თქვენ მოგაწოდეთ ეს ინფორმაცია, თქვენ ამ ინფორმაციაზე დააყრდნობით რა ნაბიჯები გადადგით. ასეთი ადამიანები ალიკო ელისაშვილს არ დაუსახელებია, რომ მე მივაკითხე, კი ბატონო, მივედი პრეზიდენტთან, მივეცი ეს ინფორმაცია პარლამენტის თავმჯდომარეს და ასე შემდეგ და შემდგომ მათ მოვკითხე, რომ აი რა გააკეთეთ ამასთან დაკავშირებით. მხოლოდ და მხოლოდ იმას ამბობს ალიკო ელისაშვილი, რომ თურმე პრეზიდენტს ასეთივე ადამიანი გაუგზავნია პროკურატურაში. თუმცა ამას ვერაფერი ვერ ადასტურებს, ვერაფერი ვერ ამტკიცებს, რომ ეს ნამდვილად ასე იყო. ჩვენ მეპარება იმაში, რომ ადამიანმა რომელმაც იცის, რომ მას შეეძლო შეექმნა უტყუარი მტკიცებულება იმასთან დაკავშირებით, რომ მან ნამდვილად მიიტანა ეს ინფორმაცია პროკურატურაში წერილობითი სახით, მან იცოდა კანონი და შეეძლო შეექმნა დოკუმენტი, რომელიც დღეს არ იქნებოდა სათუო და რომელზედაც ვეღარავინ ვეღარ იტყოდა, რომ ალიკო ელისაშვილმა მიცა თუ არა ეს ინფორმაცია ამა თუ იმ პირს. ისევ ზარია ეთერში მოусმინოთ სველს და მეორე გავაგრძელოთ ჩვენი საუბარი. კი ბატონო, გისმენთ? არა, ლაბარაკოს როგორ არის და ეთერში. დიახ, ეთერში ხართ, გისმენთ? გაითიშა. ანუ ჩვენ გვაინტერესებს სწორედ ის, რომ ეს ხდება აგორება, პიარ კამპანიების აგორება, მიმაზან მიმართული პიარ კამპანიების აგორება,
რაღაც პროცესების თუ რაღაც პოლიტიკური ძალების ინტერესებიდან გამომდინარე, თუ ამ ყველაფერს აქვს რეალური საფუძველი. Ამიტომ გვინდა რომ ჩვენ ისევე როგორც ერთის მხრივ გამოძიება მიმდინარეობს პროკურატურაში და მეორეს მხრივ საზოგადოების მხრიდანაც იყოს მონიტორინგი, შეფასებები, რამდენად სარწმუნო შეიძლება იყოს ეს. დაბრალება ძალიან მარტივია, ყველასთვის და ყველაფერს შეგვიძლია დავაბრალოთ, რაც გვინდა. თავი არის ჩვენ ეს დავამტკიცოთ, რომ ეს 100 არის. ამიტომ მე მინდა ერთადერთი რამ თქვა, რომ ჩვენ გვაინტერესებს სად არის ჭეშმარიტება. Сад არის სიმართლე და არ იყოს შეცნომაში შეყვანილი საზოგადოება და ამითი არ ზარალდებოდეს ის ადამიანები, რომელსაც უშუალოდ ეხება ეს შეწყალება თუ სხვაგვარი შეხავათები, რომელიც ციხეში მიმდინარეობს. ალეკო ელისაშვილი შეწყალების კომისიის ხელმძღვანელი აღარ არის უკვე თვითმართველობის არჩევნების შემდეგ. კარგი, თუ ვთქვათ და ალეკო ელისაშვილზე ხდებოდა ზეწოლა, მე არ გამოვრიცხავ არაფერს და არც ვადასტურებ, მაგრამ ხდებოდა ეს ზეწოლა მასზე და მან გაუძლო ამ ზეწოლას და ამის შემდეგ ხომ შეიძლება ის ვიღაც ნაძირალა, სხვამ ვერ გაუძლო ამ ზეწოლას და გამოვიდეს გარეთ, თუნდაც მილიონ ნახევარ და მოხდა კორუფციული ფაქტი. სად იყო აი ამ დროს, სად იყო ალეკო ელისაშვილი? ის აღარ არის შეწყალების კომისიის ხელმძღვანელი და რა პასუხისგებლობა მოეხსნა ამის შემდეგ, თუ რა შეასაქმე ვერ გავიგე? ამიტომ სწორედ ეს არის საინტერესო, რა დგას ამ ყველაფრის უკან. ამ ყველაფრის უკან დგას მართლაც ის, რასაც ჩვენ ტელეეთერებიდან ვიგებთ და ვისმენთ, თუ ამ ინფორმაციის უკან დგას სხვა პოლიტიკური თუ სხვაგვარი მოძრაობები. ყოველ შემთხვევაში ასეთ ვერსიასაც აქვს არსებობის უფლება და ჩვენ აი ასეთ ვერსიასაც განვიხილავთ. ხომ არ დგას ამ ყველაფრის უკან ინტერესები ახალი პოლიტიკური ძალის, ახალი პოლიტიკური ცენტრის ჩამოყალიბებისა. ვინაიდან კიდე გიმეორებთ, რომ სარწმუნოდ არ შეიძლება მიიჩნიო ის, რომ შეწყალების კომისიის თავმჯდომარემ არ იცოდა პროცედურები, როგორ მიეწოდებინა ინფორმაცია შესაბამისი ორგანოებისთვის, რა ფორმა არსებობდა ამისათვის, ვისთან უნდა მისულიყო, როგორ უნდა გაეხმაურებინა და მხოლოდ და მხოლოდ არჩევნების წინ 6 თვით ადრე მას ახსენდება ამის ამ ფაქტის შესახებ და რო არა ისიც რომ არა პატრიარქი და რო არა პატრიარქის განცხადება, შესაძლებელია ეს მას სულაც არ გახსენებოდა, ნუ ყოველ შემთხვევაში როგორც თვითონ საუბრობს ამ ფაქტის შესახებ. იქნება და სწორედაც რომ ეს თემა იყო მომზადებული, ეს თემა იყო ასაგორებლად გამზადებული და ელოდებოდნენ რაღაც ესე ვთქვათ საბაბს და მიზეს იმისათვის რომ ესე ვთქვათ. იმიტომ სხვანაირად ამისი ესე მარტივად დაჯერება, რაც ჩვენ ახლა მოგვეწოდება ინფორმაციის ავტორისაგან, ძალიან ჩემთვის ძალიან ძნელია და ღმერთმა ქნას რომ ვწდებოდე, მაგრამ ძალიან არ მინდა რომ ვიფიქრო, რომ ალიკო ელისაშვილმა წელიწადნახევრის განმავლობაში დაფარა კორუფციული გარიგების სქემები და მან არ მისცა სწორი და ამომწურავი ინფორმაცია შესაბამის ორგანოებს. არ მინდა რომ თუნდაც ამ კუთხით ვიფიქრო ალიკო ელისაშვილზე. ჯობს ისევ რომ ჩანდეს რომ მას ახალი პოლიტიკური მოძრაობა უნდა, მას ახალი პოლიტიკური ძალი შექმნა უნდა და ის სწორედ რუსთავი ორის ეთერში ამისთვის ამაზე ლაპარაკობდა, რომ მე ვარ ის ადამიანი, რომელიც ყველაზე სუფთა ადამიანი ვარ, ყველაზე კარგი პოლიტიკოსი ვარ, მე ხალხისთვის ვარ პოლიტიკაში და ამიტომ მინდა რომ ვიყო პოლიტიკაში. შესაძლებელია აი ეს მოტივაცია იყო, მაგრამ რამდენად არის გამართლებული აი ესეთი ფაქიზი თემის გამოყენება, იმიტომ რომ პირველი დარტყმა, ვინც მიიღო ამასთან დაკავშირებით, პირველი დარტყმა და ესე ვთქვათ პირველი შავი ტალღა, ვინც მიიღო ამასთან დაკავშირებით, ეს იყო თვითონ შეწყალების კომისია. ჩვენი გადაცემა უკვე დასასრულს უახლოვდება. იქნება 2-ოდე სიტყვით შეაფასო ნატო შენც და შემდგომ. ძალიან ძნელია ამ თემაზე საუბარი, იმის შემდგომ მით უმეტეს რაც მოხდა ამ განცხადების შემდეგ, ძალიან ბევრ ადამიანზე მოხდა თავდასხმა ამის შემდეგ. და მათ შორის ჩვენ ვეღარ ვისაუბრეთ იმაზე რა პოლიტპატიმრების თემაც, რომელიც ჩემთვის მაგალითად ძალიან მტკივნეული არის, იმიტომ რომ მე ძალიან ბევრი პოლიტპატიმარი მყავს მეგობარი, რომლებიც დარწმუნებული ვარ კორუფციულ გარიგებაში და კორუფციაში მონაწილეობა
კიარა და პოლიტპატიმარში პოლიტპატიმრების სიაში მოხვედრაზე თანხის გადახდა კიარა სახლში დასაბრუნებელი ადგილიც აღარ ჰქონდათ ბევრს როცა ციხიდან გამოვიდნენ და როცა აი ასეთ თემებს წამოწევდა ამ დროს უფთ ადამიანიც ისრება ეს ნამდვილად ცუდი ფაქტი არის მართლაც ვეთანხმები აი აზრს რომ უნდა მოხდეს ამ ფაქტების გამოძიება, თუმცა ნამდვილად ვერ გავამართლებ ალეკოელისაც, თუმცა მე არ ვიცი მან რა ჩვენება მიცა წელიწადნახევრის დაგვიანებით გამოძიებას. მან რომ დანაშაული დაფარა ეს ფაქტი, ამას მომავალი გვიჩვენებს რა მოხდა. დიდი მადლობა, ჩვენი დრო უკვე ამოიწურა. ვისურვებდი რომ შემდეგი გადაცემები უფრო სასიამოვნო თემებით ყოფილიყო, ეხლა კი გემშვიდობებით მომავალ შეხვედრამდე. გადაცემა რომელიც ძალიან ფართოდ შეეხება ყველა იმ პრობლემას, რომელიც ჩვენ ქვეყანას, ჩვენს ხალხს, ჩვენს მოქალაქეებს აწუხებს. ყოველ კვირას 20 საათზე მეტ ერთი ადამიანის უფლების დარღვევაც კი აბსოლუტურად აუფასურებს თუნდაც 100,000 ადამიანის უფლების დაცვას. ტელეკომპანია ქართული არხის პირდაპირ ეთერში. როგორ მოვედით ამ დასალურგილებულებამდე? შეუძლია კი საქართველოს დამოუკიდებლად იარსება. უყურეთ ნანა კაკაბაძის საავტორო გადაცემას. გამოყოფის თავისუფლება არ არის აბსოლუტური უფლება. აი შეიძლება შეიძლება თუ სამთავრობა ეროვნულ შეშლებას ჩვენი უფლებები ყოველთვის საზოგადოებაში როლი ერთ-ერთი ოპერატესი იყო რა თქმა უნდა ახალგაზრდებისთვის